შეესწარით ვინ იყვნენ ეს ადამიანები? ქალბატონები იყვნენ, აქ ეს ორი თვითონ ჯერ ხო ცემეს ბავშვი იმაში მეტროში. მე ამოვიდნენ და აქ ხალხი შეყავდნენ ის ხوارაგად მაშხალა ხوارაგ ხელი კრეს ქალს. და მოვიდა მე ბევრი ხალხი და ბოლო-ბოლო ეხა ორი ტიტუშკა იყო ვიღაცა და მოვიდა მე პატრული და პატრულად წაიყვანა, აგერ დაიცვა. არ იჭერენ, აუჯა, აქეთ პროვოკაციაზე იყვნენ ადამიანები. ჩვენ ამ რამე შელაპარაკ გვაგინებდნენ თან. შეიძლება ხელო დაარტყა და აქეთ ჩვენ დაგვიჭერენ და იყო თქვა ადამიანები იყვნენ ვისი ვიდეოებიც აი მეტროს ვიდეოები. ის ორი ადამიანი იყო ზუსტად, რომელსაც ფაქტია ჩასაკადოს უდოს ეს ვიდეო. შუსუსუ ამ ხალხს ატო არ იჭერთ. ანუ სად გააცილეთ ეხა ხო? ანუ უნდა დაიჭეროთ ადამიანები, თორე აქ დაპირისპირება არავის არ უნდა. ახალი წლის ნაძვის გაგმთეს და ტილუშკას გვიზავნიან და ეგრე არ გამოვა. მართლა ბოძებზე მიაკრავს ხალხის კოჩით და დაახოდოს პოლიციას აქ ბოლო-ბოლო. იმდენ ხალხი მოვიდა ჩვენ ვაკრავეს ხალხს რომ არ ეცემათ იქეთ ადამიანებს და პროვოკაციაზე არ წამოგებულიყო არა. თქვა რომ აქციის მონაწილეებმა განარიდეთ და გაიყვანეთ და შემდგომ მოვიდა პოლიცია. ანუ რომ არა თქვენ უსაფრთხოებას აქ ვინ დაიცავთ? ისევ ხალხმა დაიცავით ისევ ხალხი ჩვენ და ეს ადამიანები გავაჩერეთ, გარბოდნენ მე პატრული რომ მოვიდა, გავაჩერეთ და ჩავაბარეთ პატრულმა. პატრულმა რა ქნა? გააცილა ესე ხელჩაკიდებულები მიდიოდნენ აქ. ნამდვილად საინტერესოა ამ შემთხვევაში ალბათ კარგი იქნება რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესამსახურმაც დროულად გაავრცელოს ამ შემთხვევაში მაინც ინფორმაცია, იმიტომ რომ ეს ადამიანები როგორც ახლა თქვენც მოისმინეთ იგივე აქციის მონაწილეთა მხრიდან არიან ის პირები, ვისი ვიდეოც ვთქვათ რამდენიმე საათის წინ გავრცელდა ჯერ კიდე თბილისის მუნიციპალურ ტრანსპორტში თუ როგორ იქცეოდნენ აქ ქალს კრესო ხელიო როგორც დავიწყეთ თბილისის მეტროში აბსოლუტურად ყველა გაჩერებაზე არის დაყენებული ვიდეო სათვალთვალო კამერები ამავდროულად და შეუძლიათ ამოღება მათი ვინაობის დადგენა არც ისე ძნელი უნდა იყოს ყოველ შემთხვევისთვის და მით უმეტეს ძალოვანი უწყების წარმომადგენლებისთვის და აქვე ალბათ საინტერესო არის კიდევ ერთი განმარტება რომელიც ისევ პოლიციის მუშაობას ეხება ვინაიდან აქ ყოფი ადამიანები საუბრობენ რომ პოლიციამ ისინი უბრალოდ გაიყვანა მე ვცდილობდი გადამემოწმებინა უშუალოდ საპატრულო პოლიციის ეკიპაჟთან ორი ეკიპაჟი იყო და ორივე ეკიპაჟის წარმომადგენელთან დააკავეს განარიდეს თუ ასე შემდეგ, მაგრამ ისინი კომენტარს არ აკეთებენ. ფაქტია, რომ თავადაც უხერხულ მდგომარეობაში არიან ასეთ დროს და საინტერესოა ამ მიმართულებითაც განმარტება გააკეთოს ალბათ შინაგან საქმეთა სამინისტრომ, იმიტომ რომ ასე ვთქვათ ეს გვახსოვს ჩვენ პირველი შემთხვევა არ იყო. ვეცდები ისევ გავესაუბრო თვითმხილველებს. გამარჯობა, ბოდიშ გიხდით. თქვენც აქ თუ იყავით, რა შეესწარებთ? არა, კი ბატონო. აქ იყავით. აი მეტროსთან რო ძალადობა რომ მოხდა და ტიტუშკები რო ხალხს ურტყავდნენ, ეგენი შეაფარეს პოლიციელებმა ერთ-ერთ შიგნითა ეზოში. ხალხს არ გუშვებდნენ, რომ ერთდროულად არც აკავებდნენ მაგ ტიტუშკებს. ანუ რა ხდებოდა, რომ პოლიცია ღიად იცავდა იმ ტიტუშკებს და მე ხალხი რო შევესწრით მაგ ყველაფერს გამოაპარეს ჩასვეს არც ბორკით არც არაფლით პოლიციის მანქანაში და გააპარეს აკავრობისგან რო ეს ორი ადამიანი იყო ორი ადამიანი დიახ აი ეს ორი ტიტუშკა რომელიც მეტროს რაღაც დიახ ეგ და იქ შიგნითა ეზოში იცავდა პოლიცია მაგათ. კი ბატონო, დიდი მადლობა. ასეთი ადგილზე არსებული ვითარება შეიძლება ვთქვათ რომ უკვე განიმუხტა და განმუხტეს თავად მოქალაქეებმა, როგორც მოისმინეთ იგივე კომენტარებში, საპატრულო პოლიციის ეკიპაჟებმა ის ეკიპაჟი არის გასული, რომელშიც ჩასვეს ეს ადამიანები, ჯერჯერობით ჩვენთვის ოფიციალურად უცნობია, მოხდა მათი დაკავება, თუ ისინი განარიდეს ტერიტორიიდან და უშუალოდ ამ ადგილამდეც ვთქვათ ეს არ იყო პირველი შემთხვევა, როდესაც აღნიშნული პიროვნებების მხრიდან დაფიქსირდა სამართალ დარღვევა ისინი წესებს არღვევდნენ ასევე მუნიციპალურ ტრანსპორტში სადაც ადამიანებს ფიზიკურად გაუსწორდნენ